რუსთავის იუსტიციის სახლს დღეს ორი უცხოური დელეგაცია სტუმრობდა. ბრიტანელმა პარლამენტარებმა და პოლიტიკურმა მრჩეველებმა იუსტიციის სახლი დეტალურად დაათვალიერეს და მის კონცეფციას გააჩნდნენ. უცხოელმა სტუმრებმა თვითმომსახურების სწრაფი და ხანგრძლივი მომსახურების სივრცეები დაათვალიერეს და სახელმწიფო მომსახურების სფეროში გატარებულ რეფორმებს დეტალურად გაეცნდნენ. იუსტიციის სახლს საერთაშორისო საბჭოს სამეწრო პალატის წარმომადგენლებიც ეწვნენ. ახლო აღმოსავლეთისა და ჩრდილოეთ აფრიკის კომიტეტის წევრები, აგრეთვე პარიზისა და ლონდონის სათა ოფისის წარმომადგენლები იუსტიციის სახლის სერვისებს გაეცნენ. საერთაშორისო საბჭოს სამეწრო პალატის დელეგაცია ქვეყანაში მეოთხე რეგიონული კონფერენციის ფარგლებში იმყოფება, რომელსაც წელს საქართველო მასპინძლობს. Თავარი მიზეზი, რის გამოც ჩვენ აქ ვიმყოფებით, ის არის, რომ შევიტყოთ, რაც შეიძლება ბევრი საქართველოს შესახებ. ძალიან საინტერესო ვიზიტი გქონდა იუსტიციის სახლში. ძალიან შთამბეჭდავია, როცა შეგიძლია ყველა ტიპის სერვისი ერთ სივრცეში მიიღო. ასეთი რამ ბრიტანეთში არ არის და მე ვფიქრობ, რომ დახმარებასთან ერთად ბრიტანეთს შეუძლია ძალიან ბევრი რამ ისწავლოს საქართველოსგან. ეს საუკეთესო ადგილია და ვფიქრობ, კარგი იქნება თუ ამ გამოცდილებას ბრიტანეთიც გაიზიარებს. დღეს ჩვენ სტუმრები იმისთვის მოვიყვანეთ აქ, რომ მათ ნახონ პროგრესი საქართველოში, თუმცა იუსტიციის სახლი უფრო მეტია ვიდრე პროგრესი. ეს არის საჩვენებელი მაგალითი იმისა, თუ რა უნდა გაკეთდეს. ჩვენთან სტუმრად იმყოფებიან ფრანგი და ბრიტანელი ბიზნესმენები და ისინი მოხიბლული არიან იმით, რაც ნახეს. საერთაშორისო სავაჭრო პალატის სახელით მინდა მიულოცო მთავრობას ეს შესანიშნავი მიღწევა.